ფურის მოვლა შენახვა და მოგებისას დახმარების აღმოჩენა. მაგე ფური ჩვეულებრივ უნდა გავაშოთ სავარაუდო მოგებამდე 60 დღით ადრე. ამასთან ახალგაზრდა, ერთნაყოფი, გამხდარი და მაღალ პროდუქტიული კურებისთვის ეს პერიოდი უნდა გავზარდოთ 10-15 დღით. ბოლოდ უცხოვრელი სანაშენე კონდიციაშია, შეიძლება შევამცირდოთ 45-50 დღემდე. თუ ფური თავისით არ შრება, მას ხელოვნურად აშობენ. ამისათვის ულუფიდან ამოიღებენ წვნიან და კონცენტრირებულ საკვებს. ამცირებენ ულუფის საერთო ყუათიანობას. ცხოველი გადაჰყავთ ერთჯერად წვლაზე და სხვა. ღრმად მაგე ფურის საკვები უნდა იყოს კეთილსაიმედო და ხარისხიანი. ულუფაში უნდა შედიოდეს მაღალი ხარისხის მარცვლოვან პარკოსანთა თივა, სიმოსი, ძირხვენები და კონცენტრირებული საკვები. ულუფაში შემავალი სხვადასხვა საკვების რაოდენობა და ურთიერთშეფარდება ულუფის სტრუქტურა. დამოკიდებულია ფურის ცოცხალ მასასა და კონდიციაზე, ნაკვებობაზე, აგრეთვე მეურნეობაში სხვადასხვა საკვების საშუალებების არსებობაზე. დაუშვებელია დაობებული საკვების 3.9-ზე ნაკლები pH-ის სილოსის ან 5.4-ზე ნაკლები pH-ის სენაჟის, აგრეთვე უცხო მინარევებით დაბინძურებული ნებისმიერი სახის საკვების მიცემა. გაშრობის შემდეგ ცხოველი უნდა ყვებოდეს დღეში მინიმუმ 3-ჯერ. ყვებათა შორის პერიოდი კი უნდა იყოს თანაბარი. წალს მაგე ფურს აძლევენ ნებაზე. მნიშვნელოვანია, რომ ზამთარში წყლის ტემპერატურა არ იყოს +10-12 გრადუსზე ნაკლები. ულუფის შედგენა ხდება ფურის ცოცხალი მასისა და მომავალ ლაქტაციაზე მოწვლის რაოდენობის გათვალისწინებით. ამასთან, საერთო ყუათიანობის მიხედვით, საკვები ერთეულით ან ენერგეტიკული საკვები ერთეულით დაბალანსებასთან ერთად, მნიშვნელოვანია ერთ ენერგეტიკულ საკვები ერთეულზე მოდიოდეს 105-120 გრამი მოლელებადი პროტეინი, 7 გრამი კალციუმი, 5 გრამი ფოსფორი და 40-50 გრამი კაროტინი. ასევე აუცილებელია ულუფაში შაქარ პროტეინოვანი შეფარდების ნორმის დაცვა. კერძოდ, ყოველ 100 გრამ პროტეინზე უნდა მოდიოდეს 80-120 გრამი შაქარი და 100-200 გრამი სახამებელი. მაგე მშრალი ფურის ულუფის შაქარ პროტეინოვანი შეფარდება ოპტიმალურად ითვლება, თუ ის ახლოსაა 1:1-თან, ხოლო კალციუმისა და ფოსფორის 1.3-ი 1.8-თან. სუფრის მარილი და მინერალური საკვები, მონოკალციამ, დიკლაციფოსფატი, სოლოს უნდა მიეცეს ნებაზე. შრალობის პერიოდში ფული უნდა უკვებოთ ისე, რომ მისი ცოცხალი მასა გაიზარდოს 10-12%. იმ შემთხვევაში, როდესაც მაკეობის ბოლო თვეებში ფულის ულუფა სათანადოდ არ არის დაბალანსებული, ან მისი საერთო ყუათიანობა ჩამოუვარდება ორგანიზმის მოთხოვნილებას, დაავადებული მოზარდი იქნება სუსტი და დაავადებებისადმი ნაკლებად რეზისტენტული. ნაყოფის ნორმალურად განვითარებისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს მაგე მშრალი ფურის აქტიურ მოცილას, რომლის ხანგრძლივობამ ბოლო 20-30 დღის განმავლობაში უნდა შეადგინოს სულ მცირე 2-3 საათი დღეში. დადგენილია, რომ ფურის მოძრაობის შეზღუდვა იწვევს ნაყოფის ცოცხალი მასის ზომაზე მეტად გაზრდას და როგორც წესი ხდება გართულებული მშობიარობის მიზეზი. მაგე ცხოველის არასრულფასოვანი კვება და ცუდი მოვლა შენახვის პირობები ზრდის გართულებული მშობიარობის შემთხვევებს, რაც ხშირად მთავრდება ხბოს დაღუპვით. აგრეთვე იწვევს ფურის განაყოფიერების უნარის დაქვეითებას და რძეღალიანობის შემცირებას. ფურის მოსაგებად და ხსენის ასაკის ხბოს შესანახად მეურნეობაში უნდა იყოს სხვა სქესობრივ ასაკობრივი ჯგუფის ცხოველების სადგომისგან იზოლირებული სამშობიარო განყოფილება და პროფილაქტორიული. სამშობიარო განყოფილებაში უნდა მოეწყოს 3 სექცია: მოგების წინა, მოგებისა და მოგების შემდგომ. აქვე ცალკე უნდა იყოს ახალშობილი ხბოს განყოფილება, სექცია. მოგების წინა სექციაში ფური უშობელი გადაჰყავთ სავარაუდო მოგებამდე 5-7 დღით ადრე. საიდანაც უშუალოდ მოგების წინ გადაჰყავთ მოგების სექციაში და აჩერებენ 3-4 დღე.
შემდეგი ძირითად ჯგუფში გადაყვანამდე 10-14 დღე ფულს აჩერებენ ლოგების შემდგომ სექციაში. ლოგების წინ ფულს უშობელს ეტყობა მოუსვენრობა. ის წობს, მღავს, ეძებს თავისუფალ ადგილს, ხშირად წვება და საფადოდ დგება. სასირცხო ბაგეებიდან გადმოდის ლორწოს მაგვარი წელვადის სითხე. დაუგმელა ჩენათვისას ცხოველი ცდილობს მოშორდეს ნახირს. მას ეწება ჭინჰები, რომლის გაგრძელება დაახლოებით 1 წუთია, 15-25 წუთის პაუზებით. ასეთი მდგომარეობა ბურებში გრძელდება 4-8 საათი. უშობელებში კი 12 საათი. უშუალოდ მოგების წინ ჭინჰები ძლიერდება და უფრო ხანმოკლე ხდება. პაუზაც 2-5 წუთამდე მოკლდება. მოსაგები ფური და უშობელი. უმჯობესია შევინახოთ დაუგმელა. რაც საშუალებას აძლევს მას, მშობიარობის დასაწყისისათვის მიიღოს მისთვის სასურველი პოზა. მოგების დაწევის განსაზღვრა აბილია. სასირცხო ბაგეებიდან პირველი გამოჩნდება თავსხმის უშტი, რომელიც მალე სკდება და შემდეგ გამოჩნდება ხბოს წინა ფიგურები და მასზე გადებული დროჩა. ნაყოფის ნორმალური მდგომარეობისას, ჭინჰების გაძლიერების წყალობაზე ხბო თანდათანობით გამოიდევნება საშუალოზნოდან. მშობიარობა, როგორც წესი, გრძელდება 30-60 წუთი. იმ შემთხვევაში, როდესაც ხბო მოდის არასწორად, ან მოგების პერიოდი ნორმაზე მეტად გახანგრძლივდა, აუცილებელია ვეტერინარის გამოძახება. ვიდან და პირიდან უნდა მოწმინდოთ ლოცო. ხოლო სხეული გავამშრალოთ ასევე კილოთი, ერთჯერადი ხელსახოსით, ან ნამდვილად. მოგებიდან 10-12 წუთის გასვლის შემდეგ ფული დგება და იწევს ხბოს ლოკვას. ეს ააქტიურებს ახალშობილის სისხლის მიმოქცევის სისტემას და დადებითად მოქმედებს მის ორგანიზმს. გარდა ამისა, ლოკვისას ნერვთან ერთად სანაყოფე სითხის გადაყლაპვა ასტიმულირებს ფულის საშუალოსნოს მონოპოლისაგან განთავისუფლების პროცესს. შემდეგ ჭიპლარზე მუსლიდან 6-12 სანტიმეტრის დაშორებით უნდა შემოაგრათ წინასწარ გადეზინფექცირებული კანაფი ან უბრალოდ ზაფი. ზედმეტი ნაწილი მოვაჭრათ მაკრატლით ან ვასლიდან. ხოლო სხეულზე დარჩენილი ჭიპლარი დავამუშავოთ იოდის 2-3%-იანი ნაკელით ან სხვა სადეზინფექციო საშუალებით. გართულებული მშობიარობა უარყოფითად მოქმედებს როგორც ფულზე, ასევე ხბოს ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ფულებში აღინიშნება მოგების შემდგომი გართულებები, მონღოლის შეჩერება, დროებითი უნაყოფობა და სხვა, აგრეთვე სარძეო პროდუქტიულობის და სამეურნეო გამოყენების ხანგრძლივობის შემცირება.
ახალშობილს დაბადებიდანვე უაქტიურდება წოვის რეფლექსის აღმძვრელი ნერვული ცენტრი. ამის გამო ის წამოდგომისთანავე დაიწყებს დედის ცურის ძებნას და შეეცდება ერთის პირში ჩაღებას. ხმოს მიერ დედის ცოვა არ არის სასურველი, ვინაიდან ბური ეჩვევა მას, მოცილების შემდეგ კი უწველავს არ ემორჩილება და ძნელად იძლევა რძეს. ამის გათვალისწინებით ბური უნდა მოუწველოთ და ხმოს თბილადვე დავალევინოთ დედის პირველი ხსენი ერთჯერობაზე არაუმეტეს 0.7-დან 1 ლიტრამდე. პირველი 2-3 დღე ხსენი უნდა მივცეთ 60 ჯერ მაინც. ხსენის შემდგომ ირძის დღიური ნორმა უნდა განისაზღვროს მოზარდის ცოცხალი მასის გათვალისწინებით, ხვების ნორმების ცნობარის დახმარებით. მნიშვნელოვანია ხსენის რძის ტემპერატურა არ იყოს სხეულის ტემპერატურაზე ნაკლები. წინააღმდეგ შემთხვევაში არსებობს დიარეას განვითარების მაღალი ალბათობა. ბოლო პერიოდში სამეცნიერო პუბლიკაციებში გამოჩნდა განსხვავებული მოსაზრება, რომლის თანახმად მეცნიერთა რეკომენდაციით მოგების პირველი დღეები ხბო გამოგზავნოთ დედის თავისუფლად წოვების პირობებში.